ახლა კი შექმნილ ვითარებაზე პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ საუბარს. სტუდიაში მოვიწვიეთ აჭარის საწყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ბატონ ჯუმბერ აბულაძე. მოგესალმებით ბატონ ჯუმბერ, მადლობთ სტუდიაში სტუმრობისთვის. თქვენი სააგენტოს თანამშრომლებთან ერთად თქვენ გუშინ ადგილზე გაეცანით შექმნილ ვითარებას, თუ შეიძლება უფრო ცვლად მოგვიყევით, რა მდგომარეობა დაგხვდათ ადგილზე, რამდენად არის შემცირებული ტყის რესურსი მაღალმთიან აჭარაში? ჩვენ წლების განმავლობაში ვსაუბრობთ და ვაკვირდებით ტყის მდგომარეობად. მდგომარეობას თუ როგორი პროცესები ვითარდება სამწუხაროდ ყოველ 50 წლის განმავლობაში დაკვირვებებმა აჩვენა და ვიზუალურადაც სამჩნევია, რომ ტყის საზღვარი იწევს თანდათანობით ქვევით, ანუ სუბალპურ ტყეებში განსაკუთრებით და იქ სადაც საფხულობით მოელაღები. პროცენტულად რომ ვთქვათ ბატონო ჯუმბერ, ბოლო 50 წლის განმავლობაში რამდენი პროცენტით არის ტყის ფართობი შემცირებული? პროცენტულად შეიძლება დიდად არ გამოიყურებოდეს, 3-5%-ია, მაგრამ არის ლოკალურ ადგილებში, რომელიც უკვე იმ ადგილებს აჩნია უფრო მნიშვნელოვნად. ძირითადად რა ქმნის იმის წინაპირობას, რომ იჩეხება ტყეები, ბუნებრივი კლიმატური პირობები ცვლის? თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ მოიალაღეებმა შესაძლოა ზიანი მიაყენონ კონკრეტულად ცხოველებმა. მთავარი ზიანი რას მოყავს, რაზე მოდის? მოგეხსენებათ, მთაში ცხოვრების სპეციფიკა არის, უნდა შეექმნათ ხელსაყრელი პირობები იქ მცხოვრებლებს, რომ არ მოხდეს ეკომიგრაცია. ამიტომ ეს აუცილებლობა და საჭიროცა, რომ მოსახლეობა გადაადგილდეს მთაში, მაგრამ საძოვრებად გამოყენება, ამის გამო ხდება საძოვრებად გამოყენება სატყეო ფართობების. ჩვენს მიერ დათვალიერებულ ტერიტორიებზე კონკრეტულად არის ხემცენარეები, გადაბერებული ხეები, რომლებიც თესხმიერია, ნაყოფს იძლევა. შემდეგ ხდება მისი ჩათესვა, მაგრამ პირუტყვის ძოვების გამო სეზონის განმავლობაში ხდება მისი გადაძოვება. ხომ არ გიფიქრეთ რაიმე ტიპის რეგულაციის შემუშავება, მაგალითად ან რეკომენდაციის შემუშავება იგივე ადგილობრივი თვითმმართველობისთვის, მიგეწოდებინათ, რომ აი ეს მოიალაღეების ფაქტორი მაინც გამოგერიცხათ? ვიფიქრია როგორ არა, მაგრამ გამორიცხვა როგორ უნდა გამორიცხო, მაშინ უნდა აგრძელო იქ მომთაბარეობა. მაგრამ არის ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც ჩვენ მისაღებად ჩავთვალე და ყველაზე უფრო მისაღები მეთოდია პერიოდულად მონაკვეთების შემოღობა, ისე რომ იქ ცხოვრ მომთაბარეთათვის არ შეიზღუდოს საარსებო პირობები და იქ ხელი შეწყოს ბუნებრივი განახლება, ტყის აღმოცენება, შემდეგ მონაცვლეობით გადავა. ბატონ ჯუმბერ, თქვენ აღნიშნეთ, რომ შესაძლოა ტყის მასივები შემოიღობოს, რომ არ დაზიანდეს, მაგრამ ვინ აკონტროლებს ამ შემოღობის შემთხვევაში? შესაძლოა ცხოველმა გადალახოს ეს წინაღობა და მაინც შევიდეს დაცულ მონაკვეთზე. ყავთ თუ არა მეტყევე მიმაგრებული ტერიტორიაზე? ჩვენ კონკრეტულად შემოღობილ ტერიტორიებს ეს 2013 წლიდან უკვე დაიწყეთ ამ პროგრამის განხორციელება. 2013 წელს შემოიღობა 33 გექტარი, 2014 წელში 100 გექტარი, მიმდინარე წესას დაგეგმილი გვაქვს 100 გექტარზე მეტი რაოდენობის, რომელიც დავათვალიერეთ გუშინ და მსოფლიო ველური ბუნების განვითარების ფონდის წარმომადგენლებთან ერთად. კონკრეტულ შემოღობილ ფართობზე სეზონურად არ გვყავს მცველი, რომელიც ღობის პერიმეტს აკონტროლებს, პირუტყვისგან დაცვისა და ზიანების შემთხვევაში მის აღდგენას და ასე რომ დაუშვებელია მისი. ორი წელია თქვენ აღნიშნეთ, რომ ორი წლის წინ დაიწყეთ ტერიტორიების შემოღობა. რა დაკვირვება მოახდინეთ ამ პერიოდში? რამდენად გამოიღო შედეგი ამ გზომამ? წლების განმავლობაში ეს პრობლემა დგას, ჩვენ ვაცნობიერებით, მაგრამ არ იყო საშუალება იმის, ფინანსური საშუალება თუ ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, გაჩნდა ეს ორი წელი არას დავისკეთ, მაგრამ ეხლა რაც განვახორციელეთ, ხო ფაქტის სახეზე იყო წარმომადგენლება, ვის ჩვენ თედა დაათვალიერა, შესანიშნავი მოზარდი მოდის, საჭირო მხოლოდ მისი დაცვა, ეხლა თავისით ბუნებრივად გაიზრდება. ანალოგიური პროექტი განხორციელებული აქვს სატყეო დარგს 80-იან წლებში, კურორტ ბეშუმის მიმდებარე ტერიტორიაზე, ვარნიშ ქელნარი ქვია, სადაც უკვე არის 3-5 და ზოგ შემთხვევაში მეტი სიმაღლე სახალხო აღმონაცემი, სადაც უკვე. ანუ ეს არის პრაქტიკა, რომელიც უკვე გამოცდილია და მის შედეგებში თქვენ ეჭვი აღარ შეგა. აპრობირებული პრაქტიკა, დიახ. ბატონ ჯუმერ, სხვა ღონისძიებები რა არის, რასაც სატყეო სააგენტო ახორციელებს? ვიცით, რომ თქვენ ცოტა ხნის წინ დაიწყეთ ელექტრონული რუკის შემუშავება. რას მოგცემთ ელექტრონული რუკის შემუშავების მიერ მიღებული მონაცემები? რა ახალი ღონისძიების დაგეგმას შეძლებთ ამის შემდეგ? თქვენ გულისხმობთ ტყეცმოწყობას, ხო? ტყეცმოწყობა, ტყეების ინვენტარიზაცია არის ჩვენი ძირითადი სახელმძღვანელო სატყეო დარგის. ეს არის 10 წლიანი გეგმა გაწერილი
თლიანად წლის განმავლობაში, რომლის მიხედვითაც შემდგომ ჩვენ ვადგენთ ყოველწლიურ სამოქმედო გეგმას, თუ რა ღონისძიებები უნდა განხორციელდეს დღეს აღდგენისათვის, შენარჩუნებისათვის, ისი მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის, პათოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის, სანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის და ასე შემდეგ. აი, ამ ერთიანი სურათის მიღების შემდეგ რა კონკრეტულ ღონისძიებებს დასახავთ? ერთი უკვე გვაქვთ ცნობილი სამოქმედო გეგმარი, შემოისაზღვროს ტერიტორიები და დავიცვათ ახალი მოზარდი მცენარეები, მაგრამ გარდა ამისა, კიდევ რითი შეგიძლიათ აღადგინოთ ეკოსისტემა, რომელიც არსებობდა წლების წინ მაღალმთიან აჭარაში? გარდა ამისა, ჩვენ ვახორციელებთ კიდევ ასევე 2013 წლიდან მავნებელ დაავადებებთან წინააღმდეგ ბრძოლას. კერძოდ, ციცოვანებში გავრცელებული არის სხვადასხვა მავნებლები. Ja ჩვენ ამაზე წინადადებას თემაში ვისაუბრეთ, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ საკმაოდ დიდი წილი მოდის დაზიანებების მავნებელი მწერებისაგან. 6-7%-ამდე არის ეს, თუ მეტი არა, რომელიც უკვე ტყეთმოწყობაზე დააზუსტებს ამ ციფრებს და მონაცემებს და შემდგომ უფრო. ბატონ ჯუმბერ, ადგილობრივები ამბობენ, რომ იმის გამო, რადგანაც რომ შემცირდა მაღალმთიან აჭარაში ტყის რესურსი, ძალიან მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა სხვა იგივე წყლის რესურსად, შემცირდა წყლის რესურსები. ასევე დაიწყო მთის ჩამოშლა. რამდენად თქვენ ადასტურებთ ამ საფრთხეს, რამდენად შეიქმნა ეს? ზუსტად მაგის ამის გამო გეგმავთ და ვახორციელებთ გეგმა ამ ღონისძიებებს, იმიტომ რომ არ მოხდეს ეროზია. იქ სადაც მცენარეულობა არ არის, უკვე ადვილად პირუტყვი აზიანებს ნიადაგის ზედაპირის ფენას, ხდება ჰუმუსის ჩამოსვლა, ნიადაგის ჩამორეცხვა, ეროზიული პროცესების განვითარება, წვიმების შედეგად ვერ ხდება წყლების შეკრება, უფრო მეტად ვითარდება ეროზიული პროცესები, კლიმატის ცვლილებამ კი ცით მოგეხსენებათ, რომ იცეს უცებ მოვარდილი წყლები, ეს რომ შეაკავოს და რომ შეჩერდეს პროცესები, ამისათვისაც ეს ამ საფრთხეები, რაც თქვენ ჩამოთვალით, ბატონ ჯუმბერ, საკმაოდ საზიანოა და რეალურია. ხომ არ ფიქრობთ, რომ რაიმე უფრო ეფექტური და მოკლე დროში შედეგზე ორიენტირებული ღონისძიებები შეიძლება განახორციელოს სატყეოს აგენტო, იმიტომ რომ შემოსაზღვრით ჩვენ რამდენიმე წლის შემდეგ შესაძლოა მივიღოთ უფრო ძლიერი და მრავალფეროვანი ტყე, თუმცა ამას ჭირდება დრო. უფრო მოკლე დროზე გათვლილი ღონისძიებები სხვა რა გაქვთ დაგეგმილი? უფრო ეფექტური, ამაზე უფრო ეფექტური. თუ თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ გაშენდეს და ერგოს ნერგები, ის ნერგი სანამ მოიგდებს და სანამ გარემოს შეგუება, ბუნებრივად მოზარდი უფრო მდგრადია და ეფექტურია. ამიტომ ფიქრობთ ჩვენი შეხედულებით, ანუ ხელოვნურად განაშენიანების პროგრამა აქვს, ვიცით სატყეოს აგენტოს, მაგრამ ეს პროგრამა არ გამოიყენება მაღალმთიან აჭარაში. გამოიყენება ისეთ ადგილებს, სადაც მკაცრი კლიმატი არა, მაღალმთიან აჭარაში და სუბალპურ სარტყელში ცოტა მისი გახარება ძნელია, შეგუება ძნელია, ამიტომ და კლიმატთან შესაბამისი ნარგავების განაშენიანების შესაძლებლობა არ არსებობს? დიახ, კლიმატთან შესაბამისი და რომელიც შეგუებულია, ეს არის ადგილობრივი. ხელოვნურად. ბუნებრივად ამოცანებული, ხელოვნურად გაშენებული უფრო ნელაიზრდება, ვიდრე ბუნებრივად ამოცანებული. რა შეეხება ბატონო ჯუმბერ შეშის მოპოვებას? ესეც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშემშლელი ფაქტორი, რაც ამცირებს ტყის რესურსს მაღალმთიან აჭარაში. თუმცა ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს არის გათბობის ერთადერთი და უალტერნატივო სისტემა ამ დროისთვის. ხომ არ ფიქრობთ ამ მიმართულებითაც რაიმე ტიპის რეგულაციების ან შეზღუდვების შემოღებას? მეთანხმებით, მაღალმთიან რეგიონებში და თითქმის მთლიან აჭარაში ძირითადად შეშა გამოიყენება სათბობად. სამწუხაროდ, შეიძლება ალტერნატივების გამონახვა და უშუალოდ ქვანახშირის ან გაზის შეყვანა, გაზიფიცირება. დაბლა რაიონებში, დაბლობის რაიონებში, სადაც გაზიფიცირება მოხდა, ძალიან მნიშვნელოვანი შემცირდა მოთხოვნა დღეზე. იმედია წლების განმავლობაში უფრო მეტი გაზიფიცირება და ნაგებობა. აქვს სატყეოს აგენტოს დღეისათვის შესწავლილი ზუსტად ის პროცენტული მაჩვენებელი, რა წილი ზიანი მოდის მაგალითად იგივე შეშის მოპოვებაზე, ცხოველების მიერ დაზიანებული ტყის ნარგავებზე? ეს მონაცემები თუ გაქვთ თავმოყრილი და ვის მიაწოდეთ მონაცემები? ზიანი როგორ გითხრათ, ჩვენი აღრიცხვა, ჩვენი მონაცემები ერთი 3000 ჰექტარამდეა მთლიან დაჭარაში, რომელიც საჭიროებს ანალოგური ღონისძიების განხორციელებას. ეს არის ყველაზე უფრო მისაღები ვარიანტი, მარტო ჩემი შეხედულებით არა, სპეციალისტების და ექსპერტების შეხედულებით ყველაზე უფრო ნაკლებ ხარჯიანი და ეფექტური მეთოდი. ფიქრობთ, სამი ამს პირველ რიგში განსაკუთრებული ამ 3000 ჰექტარზე, ამ 3000 ჰექტარიდან კიდე დაყოფილი გვაქვს პრიორიტეტებად, პირველ რიგში, მეორე რიგში, მესამეში განსაკუთრებული ფართობები. რამდენ წელზე არის ეს გეგმა გათვლილი, რასაც ახლა თქვენ, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობდით?
მესულებია, უცხოეთი ეგმა, ამიტომ ჩვენ გვაქვს საშუალოვადიანი გეგმით გათვლილი 4 წლის განმავლობაში, მაგრამ შემდგომში, რა თქმა უნდა, გაგრძელდება რა თქმა უნდა. მიმართულებით. იმის შესაძლებლობის მიხედვით შეიძლება გასვიწეს 100 ჰექტარი ხონდა, წელს 116 ჰექტარამდე ფართობზე ვახორციელებ. მომავალში მის მიხედვით როგორ შესაძლებელია იყოს განვითარება. საინტერესოა ველური ბუნების დაცვის ფონდის წარმომადგენლის შეფასება, რომელიც ასევე თქვენ გახლდათ გუშინ გოდერძის უღელტეხილზე, რა რეკომენდაციები გასცა მან? მოლოდის გადააჭარბა, მათ მოლოდის ჩვენს მიერ განხორციელებულ ტერიტორიებზე, როდესაც ნახეს ასეთი აღმოცენი და გაგვიწიეს სახურა. ეს პროგრამა მასთანაც იყო შეთანხმებული, თუმცა ასეთ შედეგებს. ეს პროგრამა ველური ბუნების განვითარების ფონდთან არ იყო წინა წლების განხორციელებული, უბრალოდ ვაჩვენეთ გასულებში განხორციელებული. მიმდინარე წელს გასაშენებელი ტერიტორიის ეკლიანი მავთული და ბოძები უსასყიდლოდ მოღვაწოდეს, ბევრ სპეციალური ტექნიკას აჭირდება. ანუ ერთგვარი მხარდაჭერა გამოხატა ამ ორგანიზაციამ, იმიტომ რომ პრაქტიკა მისთვისაც მისაღები აღმოჩნდა? რა თქმა უნდა, მისაღები აღმოჩნდა იქ, რომ როცა ვაჩვენეთ გასული წლების გაშენებული ღონისძიებები, ძალიან მაყოფილია და ვიზუალურად კარგად გამოიყურებოდა. ერთი წინადადებით რომ შევაჯამოთ, ბატონო ჯუმბერ, თქვენი მოლოდინი როგორია? რამდენ წელიწადში შეძლებს მაღალმთიანი აჭარა იმ ეკოსისტემასთან მიახლოვებას მაინც, რაც წლების წინ არსებობდა და თქვენი ღონისძიებები რამდენად იძლევა ამის საშუალებას და ფინანსური რესურსები? ძალიან მოკლედ. ჩვენი ძირითადი მიზანი არის არსებული მდგომარეობის, არსებული ტყის საზღვარის შენარჩუნება და იქ შემდგომი განვითარების პირობების შექმნა. ეს იქნება 3-5 წლის განმავლობაში, გოდერს უღელტეხილს მიმდინარე პერიოდში, ფიქრობთ, შევინარჩუნებთ მდგომარეობას, ოღონდ არის იყო ზედა საზღვარი, იქამდე დაბრუნება შეიძლება წლები და გაფრთხილება და გონივრული მიდგომა. და თქვენ ამისთვის გაქვთ მზადხართ ამ ღონისძიების გატარებისთვის და ფინანსური რესურსი არის თუ არა საკმარისი? არის, აჭარის მთავრობიდან მხარდაჭერა გვაქვს, დონორების მხრიდანაც გვაქვს იმედები, დაპირებები, გვიწყობენ და იმედია განახორციელებთ ძალიან დიდი მადლობა ბატონ ჯულბენ, წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ თქვენ. ტელემაყურებელს შევახსენებ ჩვენ შეკითხვებს ჯუმბერ არბულაძე, აჭარის სატყეოს აგენტოს უფროსის მოადგილე პასუხობდა.